მოგესალმებით, ეს არის კრიპტობაზარი. ყოველ 12 საათზე არა და ცოტა მერე გირჩი ტივის ეთერში გავდივართ ჩვენ, ასევე Facebook-ზე და YouTube-ზეც შეგიძლიათ ნახოთ კრიპტობაზარი. მოკლედ, ერთკვირიანი, ასე ვთქვათ, პაუზის შემდგომ, ეს ერთკვირიანი პაუზა ორ შაბათს გახსოვთ, საელჩოსთან დავაანონსეთ. მოკლედ, ალბათ იცით, რომ ბიჭებიც არიან, ასე ვთქვათ, უკრაინაში უკვე, რამოდენიმე დღეში წესით უნდა ჩამოვიდნენ. ჩვენს გვერდზე, ასე ვთქვათ, აქტიურად ავრცელებდნენ სხვადასხვა ინფორმაციებსაც ცხელი წერტილებიდანაც და მოკლედ რო ჩამოვლენ, ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად გაიგებთ კიდევ რაღაც დეტალებს, რა ხდება სინამდვილეში იქით ამ მხარეს, მოკლედ, და როგორ, ასე ვთქვათ, როგორ უჭირს ზოგიერთ ადამიანს გადმოსვლა და მოკლედ რაღაცა დეტალები არის, რასაც, ასე ვთქვათ, შეგატყობინებთ შემდგომში ნელ-ნელა. მოგეხსენებათ, ეს კვირა, როგორც, ასე ვთქვათ, ომის სახით, ასევე კრიპტოშიც და ზოგადად სტოკებშიც ძალიან რთული იყო. ბუნებრივია, ყველაფერი ისახება სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკაზე და ეკონომიკაზე ასახვის შემდგომ, ასე ვთქვათ, გვაქვს რაღაცა გავლენები, თუნდაც სტოკზე, თუნდაც დაუშვათ კრიპტოში. ყოველდღიური ცხოვრება, ასე ვთქვათ, ბევრი ქვეყნისთვის უკვე შეიცვალა და დღეს ჩვენთან ერთად არის რეზო და რეზოსთან ერთადაც განვიხილავთ, მოკლედ, აი ამ პატარ-პატარა დეტალებს და ვნახავთ სიტყვაზე ამ დეტალებმა როგორ იმოქმედეს ზოგადად ჩვენს ლარზე, თუნდაც ბიტკოინზე და თუნდაც სხვა, ასე ვთქვათ, ისეთ აქტივებზე, რომელიც აქტიურად ივაჭრება ხოლმე სტოკების სახით, ხო? როგორ ხარ ეზო? არამეშო, შენ როგორ ხარ? გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, სიმშვიდე და სიყვარული გადაგვარჩენს ყველას. და რა თქმა უნდა, ეხლა რაც ეხება სტოკებს, ანუ მსოფლიო აირია და მსოფლიოს ესე არეულობას მოყვა ბევრი რაღაცა სხვადასხვა ნიუანსი და მაგალითად საერთოდ რუსეთში ესე იგი საბირჟო საფონდო ბირჟა გაჩერებულია და რაღაც სასწაული რაღაცეები ხდება. აი თუ ვისაც გაგიგიათ leverage 1 და leverage 2, ხო, ვლაპარაკობთ, რომ ძალიან უსაფრთხოა ვაჭრობა და შეგვიძლია leverage 1, ანუ საკრედიტო მხარე გამოვიყენოთ და 1 leverage-ით ვივაჭროთ და როცა საჭირო იქნება, მაგალითად, მოუმატოთ leverage. და აი ეგეთ შემთხვევაში leverage-იც 1-ია, margin call-ს იჭერს და ჯერ არ ვიცი რო გაიხსნება, მერე ვნახოთ რა როგორ იქნება. ამბობენ, რომ მალე გაიხსნება და ანუ ძალიან ბევრი ადამიანი დაკარგა ბევრი ფული ამასთან დაკავშირებით, როგორც შიგნით ქვეყნის ინვესტორები, აქ გარეთ ქვეყნის ინვესტორები და ანუ ამ კრიზისიდან ეხლა მე სუპერ მუპერ სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ ანუ ვხვდები, რომ ამ კრიზისიდან ძალიან დიდი დრო დასჭირდება, რომ კონკრეტულად ეს ქვეყანა და კონკრეტულად ის ინვესტორები გამოძრნენ, ესე იგი ამ ფასიან კაღალდებთან. ნუ რა თქმა უნდა, ვინც ნაღდი ფულით ყიდულობდა და არა აი ესე იგი манипуляციურ არაფერს არ იყენებდა, ის აქციებში დარჩება და ამ აქციების ძალიწართმევა და პრივატიზაცია თუ არ იქნება, არ მგონია იქაურ მოქალაქეებს ეხება. კარგი იქნება და ნუ რაღაც 10 წლეულზე ლაპარაკი, რომ შეიძლება ზოგზოგი ერთი აქტივს დასჭირდეს ისევ იქ მისვლა. მაგრამ დავანებოთ ყველაფერს სხვას და მოდით ვილაპარაკოთ იმაზე, რომ რა შეიძლება დაგვემართოს ჩვენ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან ლამაზი, კარგი, გემრიელი ქვეყანა გვაქვს, მაგრამ რესურსები თითქმის არაფერი არ გვაქვს და რაც გვაქვს იმდენად ცოტა, რომ მაგის აი ამას გავდიოდი სკოლაში, ცოტა ესე გავალაითოთ სიტუაცია. აი სკოლაში გეოგრაფიის მასწავლებელი მეუბნებოდა, რომ აი იცი რა არის, აი ესიც გვაქვს, ესიც გვაქვს, ისიც გვაქვს, ესეც გვაქვს, იქ მარგანეცი, ოქროა, ის ისე ყველაფრით მდიდარია ჩვენი ქვეყანა, მაგრამ რეალურად ამ რაღაცების მოპოვებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ანუ მოპოვებაზე უფრო მეტი ფული დაიხარჯება, ვიდრე რეალურად შემდგომს, ესე იგი პროფიტს დატოვებს. მაგრამ არსებობს რაღაც, მე გამიგია ჭორის დონეზე, რომ არსებობს ადამიანები, რომელიც მოახლოვებულები არიან რაღაც რესურსებთან, რომ შეიძლება უფასო იყოს და სადღაც პოულობენ ოქროს და მე ინგრევა გარშემო მიწები, მაგრამ ამასაც თავი დავანებოთ. ეს სხვა შეს ჩვენ ქვეყანას ეხება, ანუ აქ არის ეგეთ თემები. ხო და ოქრო კარგია, მეგობრებო, ოქროს ყოველთვის ისტორიულად იყო აქტივი, რომელიც იცავდა ღირებულებას. დღეს ჩვენ ბანკომატში მივდივართ, თამამად ხსნით ფულს და მივდივართ იმ ფულით ვიხდით, სადაც ქეში
ითხოვენ. Მაგრამ ჩვენ ვიხდით ბარათიცაც და არის ესეთი არის ესეთი მომენტი, რომ შეიძლება ზუსტად ისეთი სიტუაცია დახვდეს ჩვენ, როგორც სხვა ნების მერგოლაში, არავინ არ იცის არაფრისგან არ დაზღვეული და მაგისთვის წინასწარ გაფრთხილებთ, რომ თქვენ მიხვალთ და ბარათი ავტომატში ვერ შევა. Ანუ ბარათი გაუქმდება კონკრეტულად რაღაცა ბარათი. Კარგი, თქვენ თქვით, რომ ამ ბარათით არა და მე ავიღებ მაგალითად ვიზას მაგივრად American Express-ის რაღაცა, ანუ მოკლედ სოლოს ბარათს ავიღებ, რომელიც ისევ შეიძლება ვიზას იმაზე. Მოკლედ არ აქვს შოუ და ნუ ერთი ბარათით ვერ მოხსნით. Კარგი, არს გაქვთ რაღაცა ბარათი, რომელიც მსოფლიოში ლეგიტიმურია და ის ჩადეთ ბანკომატში. ჩადეთ და ეხლა ფული არ დევს ბანკომატში. Კარგი, ზოგიერთი ბარათი შეიძლება არ იმუშაოს, მაგრამ რომელიც იმუშაოს, შეიძლება შესაფერისი ხარიდოს ბანკომატში, იმიტომ რომ ცენტრალური ბანკი გადაწყვიტოს, რომ მოდით აი ახლა საქართველოში ამ რთულ ვიზუალისტვის მომავალ პრო რთულ სიტუაციაში ბანკომატები ფულით არ მოვიმარაგოთ, იმიტომ რომ რითი დავასაბუდოთ, იმიტომ რომ შეიძლება არ უულობა და არ ვიცით რა მოხდება და მოდით დავწეროთ, რომ შეიძლება მოროდიორების და აღმატებული კრიმინალური სიტუაცია ფონი აწეულია და მოდით არ შე მოკლედ მიზეზი ბევრია. მთავარია რა სჭირდება თქვენ ოჯახს იმისთვის, რომ იყოს მშვიდად. გაправებას მოუწოდოთ. კი, გაправებას მოუწოდოთ. რა სჭირდება თქვენ? გჭირდებათ ორი რაღაცა. პირველი, სანამ სამყარო ჭკვიდან არ მოიშალა და უცხოური ვალუტის გადაცვლა აკრძალული არ არის ჩვენ ქვეყანაში, თქვენ გჭირდება დოლარი. აიღეთ ხელფასი, გაქვთ დანაზოგი, გაქვთ რაღაცა პასივი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში პასივს რას გულისხმობ? გაქვთ სამი მანქანა და გაქვთ ორი სახლი, ხო? ერთი სახლი გაქვთ მაგალითად ქალაქში, ერთი სახლი გაქვთ სოფელში, ხო? არ გჭირდებათ სამი მანქანა, ცოტა ხანი შეგიძლიათ სამი მანქანიდან გაყიდოთ ორი, აიღოთ იმ ფულით, იყიდოთ დოლარი და რა თქმა უნდა შესაფერისი იყიდოთ ოქრო, ოქრო. და ანუ რატომ? იმიტომ რომ სანამ სამყარო თავის ჭკვაზეა, ხო? და ჩვენ შეგვიძლია ქაღალდი გავცვლოთ სხვა ქაღალდზე და სხვა ზოჯერა რო ქაღალდს ფასი აქვს, მეგობრებო, ეს არის ქაღალდი, რომელიც გუჯერა. როგორც რწმენა დაიკარგება, რომ ეს ქაღალდი რაღაცას ფასობს, ხო? ამის მერე მაღაზიაში რომ მიხვალ და მიიტანთ, როგორც ძველ დროს იყო, ეს კუპონია, მეგობრებო. იტყვენ, რომ ეს რა არისო? აი რა, 5 ლარიანს, 10 ლარიანს რა არისო? არაო, მე არ მჯერო, ეს აღარ არის. ხო და ამიტომ გჭირდება მეორე ვალუტა, რომელიც არის ოქრო. ოქრო არის ჩვენი მეგობარია. ხო და და რა თქმა უნდა, ეხლა ცუდია, რომ თქვენ რაღაცას აკეთებ და ვერ ხვდებით რას აკეთებ. აი მაგალითად, მე რო ოქრო ვიყიდო და აი ყველაზე შავი დღისთვის, რომელიც არ მინდა რომ დადგეს. ეხლა ჩვენ ყველაზე ესეთ რთულ სცენაზე ვლაპარაკობ, მაგრამ წინასწარ ყველა უნდა ვიყოთ მზად ამისთვის, ხო? როგორი ოქრო უნდა ვიყიდო? რა თქმა უნდა, თქვენ არ უნდა იყიდოთ ოქროს ბეჭდები. ან ოქროს ბეჭედი არა, იმიტომ რომ მეორე ძალიან რთული იქნება პურის საყიდლად ოქროს 2 გრამის გახერხვა პადვალში, არა? ცეპები, როგორია ძეწკვი თუ რას, როგორია ძეწკვი უნდა იყიდოთ, რომელსაც თითოეული მარცვალი შეიძლება მეორე დაშავოთ და რაღაცა გაჭირვების დროს რაღაც პურზე გაცვალოთ. კარგი, ეს ყველაზე ესე ტრაგიკული რთული შემთხვევა გამოხატეთ, რომელსაც მაინც ყველანაირად უნდა ვიყოთ მზად. ეხლა რაც რეალობას ეხება, ლარი გაუფასურდება, კი მე მგონია. ლარის გაუფასურებაზე მიდიოდა ლაპარაკი, რომ აი ვნახოთ, გრაფიკი გვაქვს, ხო? კი. მიდიოდა ლაპარაკი იმაზე, რომ აი წერდნენ, რომ რეზო ნახიო რა დროს გაუფასურებაო, ლარი ბრუნდებაო და მაგაზე არ მახსოვს ლაპარაკობ თუ არა, რომ მეთქი ბოლო პასატკა იქნება, თითქმის უყოთ ეს არის, მაგას ბოლო პასატკას ვეძახი, როცა აქტივი მიდის იმ საწყის მდგომარეობაში, საიდანაც მოდიოდა და მერე იქიდან ფრინდება და ზუსტად ეს იყო არხის. ანუ ტექნიკური ანალიზია ჩვეულებრივი მეტი არაფერი. არხის გათხვა, დაბლა წამოსვლა და აი აქ მეგობრებო, მე და ავტო ვიყავით ერთი თუ ორი თვის წინ, ვამბობდით რომ ლარი რო ჩამოვა მან, ანუ აი ამ ფაზე, ხო, ეცადეთ რომ მაქსიმალურად შეიძინოთ დოლარები და ნუ ვისაც გაქვთ წარმოება, ვისაც წარმოებაში ჰედჯირება გჭირდებათ, ვისაც ექსპორტზე გაგაქვთ პროდუქტი, თქვენ ისედაც ყველაფერი კარგად იცით, იმიტომ რომ ანალიტიკები გყავთ, მაგრამ ვინც არ იცით და ესე იგი რომელი ანალიტიკი მე ვარ, არ ვიცი, მაგრამ ცოტა აზრ ბიჭი ვარ მოსული, ხო და თქვენ რო პროსტა თქვენი მარაგები ლარის გადაგეტანათ, ესე ვთქვა და 29-ზე რო გიყიდათ დღეს, გეკნებოდათ 10%-იანი ზრდა. ეხა 10%-იანი ზრდა რას ნიშნავს? 100,000 ლარი რო ჩაგედოთ, ხო? ერთ თვეში თქვენ გეკნებოდათ 100,000 ლარი. 10,000 ლარი ცოტა ფულია? ხო და ეხა წარმოიდგინეთ, რომ მე იმაზე ვლაპარაკობ, რომ აი ეს 100,000 რო გაქვთ და ეს 10,000 რო ზედმეტი გაქვთ, ხო? ამ 10,000-ის შესყიდვის უნარიანობაც კი დაიკარგება ამ ერთ წელწადში. ანუ ჩვენ ვარაუდობთ, ნუ მე ვარაუდობ კონკრეტულად ჩემი ისე, რომ სამ დარვაზე უნდა ავიდეთ. მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ ეს არეულობა გაგძელდა, თუ მოხდა ისე, რომ ანუ იქ ფინანსური დოლარის ბეჭდვა თუ გაგძელდა, ხო? არავინ არ იცის რა შეიძლება მოხდეს, ხო? ხო და აქედან გამომდინარე,
აქტივები გვაქვს დოლარში და ოქროში. ოქროში გვაქვს ის აქტივები, რომელიც მუთაკაში გვიდევს, დოლარის აქტივები, როგორ გითხრათ, რომ დოლარი მუთაკაში შეინახეთ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი საშუალო ფენა რაღაც აქტივი, ნუ 10-დან ავის ვიღაცას, 10 ვიღაცას, 20 ვიღაცას, 50000. მაგრამ არსებობს ხალხი, რომელსაც აქვს აქტივები, დიდი აქტივები და ისინი ინახავენ ბანკებში. ბანკების თემა ის არის, რომ ბანკი დღეს გეუბნება, რომ ყველაფერი კარგათა. მოიტანე დოლარი, დოლარს ანაბარზე დადი 0.5% გექნება, შეინახო დოლარს. რაღაც აირია თუ არა, ბანკი დაიკეთა, ცოტა ხანი მეგობარო დამილოდე. ტექნიკური ხარვეზი გარდა, ამ ხარვეზის გარდა ნებისმიერ დროს სახელმწიფომ შეიძლება თქვას ისეთ რაღაცა, რომ შენ ეხლა რა კურზეც არიო, ხო? რა კურზეც არიო ლარი მაგალითად, ხო? მე შენი დოლარი უნდა გამოგიყვანო მაგ ეკვივალენტში, ლარში უნდა მოქცე. ოღონდ იმ კურს დააწესებს დღევანდელი რისკვით, გუშინდელი რისკვით, თუ იმის რისკვით არავინ არ იცის და ხშირ შემთხვევაში ესეთი რაღაცა ხდება, მაშინ როცა აი თქვენ გაქვთ აქტივი ბანკში, აი ეს აქტივი გაყინულია რაღაც არეულობა ქვეყანაში რაღაცა, მაგალითად თქვენ გაქვთ 100000 დოლარი და 100000 დოლარის ღირებულების რაღაცა ლარს გაძლევენ, რომელსაც ვერაფერს ვერ უშვებით და ის ერთ თვეში კარგავს თავის ღირებულებას და კუპონი ხდება. მაგიტომ მეგობრებო, დივერსიფიკაცია აქტივების და უცხოელ ბანკები, პირველი კრიპტოვალუტა ძალიან კარგი თემა არის, აქაც შეიძლება ფულის არამარტო ინვესტირება შენახვა, მეგობრებო, USDT, უნივერსალური დოლარი, მსოფლიოში უკვე აღიარებული, კი ბანკების მიერ შეიძლება ოფიციალურად აღიარებული არ არის, მაგრამ ბირჟების მიერ არის აღიარებული. ნები აღიარება რა არის, როცა მე და ნიკა და კიდე ვიღაცა ვთანხმდებით იმაზე, რომ ჩვენ მივიღებთ USDT-ს, ანუ ციფრულ დოლარს. Всё. სანამ სხვა ქვეყნები რამე კონკრეტულ სანქციებს დაგვიწესებენ და მოვლენ და იარაღს დაგვადებენ და იყვნენ, ნიკა არ აიღო USDT, თორე, ჰო, მანამდე ჩვენ ვიღებთ. აქეთან გამომდინარე, თქვენ შეგიძლიათ გადაიტანოთ ეს ფული USDT-ის საფულეებზე, შეგიძლიათ იყიდოთ აქტივები, შეგიძლიათ stable coin-ები იყიდოთ, რომელიც დაფუძნებულია USDT ან მაგალითად DAI-ს stable coin-ი. ბევრი stable coin-ები არის. ხო და ესენი შემდგომში შეინახოთ სხვადასხვა ledger-ებზე. და რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, ლარი და რაღაცა და ინვესტირება. ინვესტირება რატომ? იმიტომ რომ ინფლაცია ჭამს, ჩვენთან ჭამს ინფლაცია, დოლასაც ჭამს ინფლაცია და ამბობენო ოქრო. ოქრო არის სტაბილური აქტივი, რომელიც ანუ რეალურად რო ხედავთ, რომ იზრდება, ის კი არ იზრდება. ყველაფერი სხვა უფასურდება და მაგის ფონზე ის არის გაზრდილი და მოდით ეხლა მაგალითისთვის ვნახოთ, ესე იგი, ოქრო ვნახოთ, ხო? ერთი წუთი. სად ვნახოთ ოქრო? მეგობრებო, და რა ხდება, აი და შორეული 2000, არც ისეთი შორეული, 2020 წელი. უნციაზე არის 1530 დოლარი. და ეხლა 1000, ну 2000 долларზე ვუკაკუნებთ, მეგობრებო, დღეს ხვალ იქნება. ხვდებით? ხო, და ესეთი ფასიც იყო 2020-ში ივლისში და ჩამოვიდა. ანუ ტექნიკური ანალიზ მიხედვით რომ ვნახოთ, ხო, მაგარი აპტრენდია, მაგრამ აპტრენდი კი არ არის. უფასურდება სამყაროში ყველაფერი. და ესე ვქოთ, როგორც ძველი დროიდან მიღებული, რომ ოქრო რაღაცის ფასობს და ოქროს სტანდარტი იყო, რომელიც აღარ არსებობს უკვე. ანუ გონებაში მაინც, თავარია რა გონებაში, ხო? ჩემ გონებაში რომ ქაღალდი აღარ მინდა, მე პურს ვაცხო და პურის მაგივრად მე მინდა, ან ოქრო მინდა, ან შენი ლამაზი ქალიშვილი, ან შენი სამი ძროხა მინდა, ან ღორები მინდა, არ ვიცი, რაღაცაზე ღირებულს როგორ გავწოდო, ქაღალდი არ მინდა რა. ის დრო არ არის რო ქაღალდი და ანუ ისტორიულად რო ალექილი არის გონებაში და ყველა მიჩის რომ ოქრო რაღაცის ფასი აქვს და ანუ ლიმიტირებულია და ცოტა. მაგიტომაც ჩვენ მაგისი გვჯერა. რეალურად ვალუტა ის არის, ისიც გვჯერა. და ანუ ეხლა როგორც ჩანს, ყველას ძალიან გვჯერა და ოქრო არის ის აქტივი, რომელსაც აი აქვს ესეთი არის ეგეთი გლობალური პატერნი სხვათა შორის. ოღონდ ამას ანუ ეხლა ხანს ვლაპარაკობთ. ოღონდ ამას ძალიან პატარა ручка აქვს. ანუ handle და ესა cup and handle თუ რაღაცა ეგრე ქვია მაგ პატერნს და ო და გალსკი. ხო, ოღონდ რით უფრო პატარა ეს ручка, იმით უფრო საშიშია გასროლისთვის, ანუ გაზრდისთვის არის. ხო და ესეთია, ყავის ჭიქა არის. აი ესე თავის სახელურით არის და ანუ რა თქმა უნდა ტექნიკური ანალიზი ამბობს რომ ჩვენ რომ მაგას თუ გავარღვევთ ამის სიმაღლეზე ვარღვევთ მეგობრებო. ხო და ეხლა ამის სიმაღლეზე თუ ამას ვარღვევთ ბოდიში და ეს აქედან კიდე 30% გაიზრდება და მეგობრებო რა ანუ ეს 30% იმდენად უკვე გადათულებში ხდება
anu am gadmotulebshi ragats aktivebze ro uqorob romeli gaizdeba ra davardeba dollaris ro anu savaraudot inflatsia jerjerobit amboben ro 7.8% anu ik Americași am obținut dolarze. Realul inflației, tormet tot 15% de are, da, anu, sadgat 80% de miecte, dolari, inflație, oriata, 80%, lande, ce mi subiecturi azi, da? Nu, modite, ha, ima za viravara, odot, rașe izleba, e se ghi, mohtes, anu, čven valuta stan. Imitorom, 80% dolari, e se odkvat, ro, gaupa surdeba, čven valuta, ramden gaupa surdeba, prosta magaze pikri, ari, sašiši da, azritski ara, ako se hala ragacist kuma, me, tkoj minimumi, racim gonia, imi si kitra mohteba, se ghi, arcvici, da, mešini ero vipikro. Ak ne gam dunere, me gobrebo, deli čveni laparake, mi disi, marto ima ze, ro, tkoj unda ecadot, ro maximalurat șei nahot tkveni puli. Da, laparaki razem bidis. Maks samsakhuri shemosavali maks. Vinakhav puls anabarze larshi. Inflatsia ჩვენ გვეუბნებიან რომ საქართველოს ინფლაცია რამდენი 6-7% ია? Სადღაც ეგრეა. Თქვენ ინახავთ ანაბარზე ფულს და 3.5% გაქვთ წლიური? Თუ 9% წერენ, მაგრამ ნუ მოკლედ რეალურად იქ არის რომ თქვენ დებთ ფულს და უკან იღებთ იმ პროცენტს რომელიც უკვე გაუფასურებელია ეს ფულია და რეალურად ინფლაცია მაღაზიაში უფრო დიდია. აქედან გამომდინარე გაიღვიძეთ, ესე ვთქვათ, მედია. Ნუ ეხა ჩვენ ნორმალურ სახელმწიფოში ვცხოვრობ და არც ერთი ბანკი agenti armovoda armomkels albat khval. Khoda gaigvizet da geqopat lari shetana bankshi romozets protsenti ari igive rats inflatsia da sheidzleba naklebits. Anu aiget tkveni puli, iqidet realuri kagaldis dollari, am dollarit iqidet anu am dollarit kho es dollari damarhet sadgats, imtrom dollari jer ar gakreba, ragats 10 tsleuli kide ar gakreba, kho da. Da nakhivari aiget sheitanet da iqidet virtualuri dollari. Ar khart investori, ar gindat ragats gakete virtualuri dolari iqidet. Tu tkven geknebat diversifitsuli riski. Magalitat chota dolari angarizze geknebat qovel dghiuri kharjistvis. Chota meti dolari balishis kves mutakazshi, dachaze damarkhuli mitsashi da chota kriptosferoshi ledgerebze an birjaze da imit ragatsa ukve sam svadasva adgilas gak tkveni puli. Ukve rtulia ro vigatsa ertma katsma movides da qvelaperi ertianat tsagartvon. Eg esit tema. Ekha danarcheni Uite ce argox bevri puli, da, ce s-a nahiara peri argox, sistem are, ai, nu argox ce milioane bi. Hvela pasivi unde vaccinat activat. Pasivi rasnișnaus. Anu, gvax, ragața, ritis, șeidzleba, has, usmet, ce-n status, magram, realurat ima sarmox puli. Rașeid zleba i cos pasivi, da, modite si tre ragața, tot, anu, are scodesc o categorie, adamiane bi, da, magalitat, adamiani romul sa ყველაზე ესეთ ფენას ავიღებ. Ადამიანი, რომელსაც აქვს 3 ტელეფონი, 2 MacBook-ი, 3 მანქანა და 7 პლაზმური ტელევიზორი. Და ანუ მოდის ფული რა, არ ვერ ვიტყვით საიდან და როგორ აქვს შესაძლებლობა და ანუ და 2 ბაიტი აქვს ძალიან დიდი და ეს შემოდის. Რეალურად ის ადამიანი ცხოვრობს ყოველ დღიური ფულის შეტანი, ანუ პატო შე როგორ არის ეს? Nakadit, ho. Da, aranairi, momovalze, arpikrops, ho, ak sheidzleba vigatsa adamianebs sakutari tavi ipovon, ra. Ho, da, anu vigatsa bidzashvilis chukni, bidzashvili chuknis puls, vigatsas amerikidan ugzavnian, vigatsa dedebi, mamebi imigratsia eqavs, ik ugzavnian da tkven qovel dghiurat dges qidulobt 500 larian chulsteps da, ravi 600 larian khalateps da amit tsdlobto tkveni statusis socialur kseoshi, ehe chaamagrot da ragatsa moklet. Dai ვიცხეთ ცოტა ხანი ეგ თემა, რა თქმა უნდა მესმის, მაგრამ ეცადეთ რომ ელემენტალური დანაზოგი რაღაცაში ჩადოთ, რომელიც შეიძლება აქტივი აღმოჩნდეს, ანუ რასაც მოიმოქმედებთ, ხო? Ანუ რისკისაც შეძლებთ რომ მერე იშოვოთ ფული. Ანუ რას ნიშნავს? Ანუ თქვენ თუ მაგალითად დღეს არაფერს არ აკეთებთ, მაგრამ მოგიწევთ მუშაობა, დღევანდელი ყველაზე აქტუალური ბიზნესი არის საქართველოში არის food delivery, ხო? თქვენ თუ დღეს გაქვთ რაღაცა, რასაც ღირებულია, ხო? Და იმას არ იყენებთ, ან იყენებთ მარტო იმისთვის, რომ დღეს სტატუსი, მაგრამ ხვალ დაფიქრეთ იმაზე, რომ შეიძლება არ ტეხავდეს food delivery-ში მუშაობა და მოგიწიოთ ფულის შოვნა და მაგისთვის დაგჭირდებათ მოპედის ყიდვა, ხო? Ის, რაც დღეს ღირებული არის, ხო? Მაგალითად, ერთია და მოთხოვნადი გახდება ძალიან და ანუ როგორც food delivery-ის და COVID-ის თემა წამოვიდა, ვისაც იმპორტი ჰქონდა მოპედების, რამოდენიმე ადამიანს ვიცნობ, აშენდა ის კაცი და ანუ მანამდე პატარა
მაღაზია ქონდა, წამოვიდა, ნაკათი მოთხოვნა წამოვიდა და ამ კაცმა აშენა ბიზნესი, ხო? ხო და ანუ უნდა მარტო თქვენი აქტივები ისე რომ რაღაცა რომ მოხდეს ადაპტირებული და მზად უნდა იყოს, ხო? იმიტომ რომ კი ყველაფერი კარგია, მაგრამ ხვალ რაღაცა მოხდა და აღარ შემოვიდა ფული, ხო? ანუ აღარ მო ვიღაცამ არ მოქცა ფული, ვიღაცა არ გამომიგზავნა. ან ღმერთმა არაქნას მუშაობა და სამსახური დაკარგეთ, როგორ უნდა მოიქცეთ, რა უნდა მოიმოქმედოთ, პირველადი რა დაგჭირდებათ, ანუ ამაზე უნდა იზრუნოთ. კარგით, ეხლა ისიც ცოტა ისე დავძაბე, ესეც დავძაბე, იმისთვის ვძაბავ დღეს, რომ თქვენ შეხედოთ, შეხედოთ ამ ვიდეოს, თქვათ რომ ეს გიჟია, ან რაც გინდათ თქვათ, მაგრამ გონება შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას ქვეცნობიერზე იმოქმედოს და ხვალ ზე გიფიქროს, რომ მართლა რა სიცულიერეში ხარჯავო დღეს ამ ფულსო და მოდიო ცოტა დანაზოგს გავაკეთებ, იმიტომ რომ მე ვისოპ ადამიანს, რომელიც ყოველდღე დადიოდა 15 ლარიან ყავას სვავდა. ყოველდღე და დაკარგა იმ ადამიანმა სამსახური, მაგრამ ისე დროს დაკარგა სამსახური, როცა ყველანაში სტაბილური მდგომარეობა იყო და მარტო მეერე გამოფხიზდა, რომ ბოლო ხელფასი რომ გაუთავდა და აღარ მუშაობდა და ბარაზე ფული აღარ ქონდა და იმ ყავის დალება რომ უნდა მიხვდა, რომ არა აქვს ამის საშუალება და მეერე დაფიქრდა და მიხვდა, რომ 100 სულელეში ხარჯავდი ყოველდღიოს 15 ლარს ყავაში, ხო? ეგ თემა არის, ჯობია ეხა დავფიქრდეთ, ვიდრე ფაქტის წინაშე დაგვაყენონ, ხო ეგრეა? რას თქვი? კი, კი, და ზოგადად სიტუაციაც ისეთია ახლა მსოფლიოში, რომ არ ვიცით რეალურად, მართლა არ ვიცი ახლა რა ზამდა ვისაუბროთ, სად, რა წერტილში შეიძლება როგორ დაიძაბო სიტუაცია, ჩვენ მაინც ყველაფრისთვის ზარუნა ვიყოთ. ხო, იმიტომ რომ პატარა ქვეყანა ვართ და ანუ ჩვენ ბევრი შესაძლებლობა არა გვაქვს, ხვდებით და ანუ ხალხი ცეს პატარა ერი ვართ და ანუ სახელმწიფო რომც უნდოდეს, ხო, სახელმწიფოს რომ ყველა ჩინოვნიკი ხროპატიოსანი და თეთრი რო იყოს, რომც ყველას უნდოდეს, მაინც ყველას ვერ უშველიან. ხვდებით და თქვენ თუ საკუთარ თავს ვერ უშველით, ხო, ვერავინ ვერ გიშველით. და მეરે რო გამოხვალთ და რაღაცას რო იყვით, რო ეს მთავრობა, კი, რაღაც წივად ყველა მთავრობა ერთნაირია. რა ყველა ჭამს, ანუ ყველა სოფლიოში, ხო, მაგრამ თქვენ საკუთარ თავზე თუ არიზუნებთ, ხო, მეરે მშიერი შვილი რო შეხედავს და იყვის мама მშია რამე მიშველე, ხო, იმას რას ეთყვით, რო მთავრობის ბრალია, რო შიერი ხარ, ამას ეთქვით, ხო? ანუ თქვენც უნდა ეცადოთ, რომ მაქსიმალური გააკეთოთ. და როცა თქვენ ყველა მაქსიმალურს იზამთ, ხო? მეરે უკვე რომ გამოხვალ და რაღაცას რომ ეთქვით, რომ ესე ანასე, ხო? თქვენ პირველ რიგში საკუთარ ოჯახის წინაშე მართალი იქნებით. აქედან გამოდინარე, ესე იგი, ვისაც ცოტა ცუდა ჟღერს, მაგრამ ვისაც 7 საყვარელი ყავდათ და ერთი ცოლი, ცოტა საყვარლებს დაუკელით და გადააბალანსეთ, ოჯახში შემოიტანეთ, იმიტომ რომ ისეთი დრო მოდის, რომ არავინ არ იცის ახლა გვერდში ვინ დარჩება. ანუ თუ ანუ როგორ გამოთქმა არის, რომ აი არავინ არ იცის, რომ გაჭირვებაში ვინ დაგირჩება გვერდში, ხო? გვერდში დარჩება ვინ? ვინც შენი და ძმა, დედა, мама, ცოლი, შვილი. ხო და კი, მესმის კაი ცხოვრება და გულაობა, მაგრამ პრიორიტეტები ხანდახან გადასაფასებელია, ხო და და ეგრეა მოკლედ. და ეხლა რაც ვლაპარაკობდით, აი თემაზე ისე ვლაპარაკობ, ნავთობსაც გადავხედოთ რაღაცა მომენტშიო და მეგობრებო, აი ნახოთ, ეს არის ნავთობი, ეს სისტემა არის, რომ გემებით სავსეაო, არავინ აღარ ღებულობსო, ისო, რა ქვია, ნავთობსო და ნავთობიო დავარდაო თითქმის ნულზე დავარდაო, მინუსში წავიდაო და აქედან გამომდინარე მთელი ამბავი იყო და სულ რაღაცა, აი ეს არის აპრილი 2000 წელი, აპრილი, ხო? როგორ მალე გადის დრო. ხო და ტენდენცია, მწვანე ენერგეტიკა, პანელები, არავის ნავთობი არ ასე რა ქვია, არ სჯერა, ინვესტიციები უსაფრთხო მწვანე იმასე ენერგეტიკაში ინვესტიე და ანუ მოკლედ ტელევიზორში ყველგან ყველა ლაპარაკობსო, მომავალი მოვიდა, ელექტროკარები მოვიდა, მთელი თქვენი ფული აიღეთ და მთლიანად ინვესტირება გავაკეთეთ მწვანე ენერგეტიკაშიო, თქვენ ვერ ხედავთ რომ ნავთობს რა მოვიდა და რა თქმა უნდა ინვესტორები წავიდნენ ბლაბლა და დღესდღეობით რას ხედავთ რომ ნავთობი და ანუ манипуляция არასწორე ესე ქვია შეხედულებები და ცრულ დაჯერებები მარტო ქვეყნების პარლამენტში და იმაში ეკონომიკე იმაში არ ხდება, ანუ ჩვეულებრივ სტოკ მარკეტზე ხდება, ანუ ნავთობი არის აქტივი, ეს მოყვება გაზი გათბობა, ანუ პირველი მეგობრებო არ დაგავიწყოთ, გაზი არის გათბობა. ადამიანს რო შია და სწივა, ის გამოდის მოედანზე და რევოლუციას აწყობს. ადამიანს რო ცოტა საჭმელი აქვს და თბილათა, ის სახში ზის.
Da, problema s-ar წარმოადგენს. Ეგერთია, ნავთობი რა არის? ნავთობი არის ბენზინი. Და გადა ანუ ყველა ის პროდუქტი, რომელიც ბენზინი ან ნავთობისგან შეიქმნება, რა, ან ძალიან ბევრი პროდუქტი არის და ანუ დღეს რო ნავთობი ძვირდება, ყველაფერი გაძვირდება და როცა ელემენტალური ინფრასტრუქტურაში ბენზინი გაძვირდება რაღაცების გადასაადგილებლად, როცა აი ეს დისტრიბუტორები რო ყოტნების შორის რო დადიან და რაღაცები დააქვთ, ის საფასური დაედება იმ პროდუქტის წარმოებას ყველაფერი და მოდის გაზრდილი ფასები. Bodis gazrdeli pasebi da amasobashi tkveni mqidvel unarianoba larshi vardeba anu inflatsia rogor mokvenos jer tkveni valuta upasurdeba da fonze paralelurat imitom ki ar upasurdeba valuta ro gazvirda saqmeli ara imitom rom sadgats ibechdeba bevri dollari tkveni valuta upasurdeba da amasobashi ძვირდება კიდე ნავთობი და ბენზინი და ანუ ერთი მხარე რო უფასურდება ფული, მეორე მხარე რო იზრდება ესე ვთქვათ ფასები საჭმელზე და რაღაცებზე და აი ესეთი უფსკრულია ხდება. ხო და მეგობრებო, ამ უფსკრულიაში რო არ აღმოჩნდეთ, ჭკვიანად უნდა მოიქცეთ და რაღაცა ადეკვატური ქცევები უნდა გააკეთოთ. კარგი, ეს ვნახეთ. ეს ვნახეთ, ოქრო ვნახეთ, ლარი ვნახეთ. Კარგით. Ეხლა მოდით იმაზე ვილაპარაკოთ, ანუ კომენტარებში რა ხდება, თავი კითხოთ. კომენტარებშიც კი, საინტერესო კომენტარებია, ვილაცები წერდნენ მიწაზე რა სიტყვია თუ არ ხდები ეგეთი კომენტარები და ესე წავიკითხო. ხო, მიდი, აბა ნახე მე ამასობაში BTC-ზე გადავავ, ნახო და BTC რას აკეთებს. ესე იგი კომენტარებს მიყვეთ ეხლა. იმიტომ რომ ხალხი ეხლა ბევრ სხვადასხვა აზრები უტრიელებს, ვიღაც დაშინებულია, ვიღაც პირიქით გადაწყვიტა რომ ინვესტირება რაღაცაში გააკეთოს, იმიტომ რომ ხედავს რომ ავრეულობა მოდის. ყველას აქვს თავისი ის, რა ქვია. ხო, მიწებზე რა სიტყვით, ნაკვეთების ფასები გაუფასურდებაო? საერთოდ როცა ანუ ორი ის, რა ქვია, შესაძლებლობას შესაძლებლობებზე მონადირეები, ვინები არიან? არიან ტიპები, ვისაც აქვთ ბევრი ფული და ელოდებიან, რომ თქვენ ეს გაყიდოთ კაპეიკებში, ანუ ხურდაში რომ გაყიდოთ. და რა თქმა უნდა, ამასთან არის მდიდარი ხალხია, ვისაც კავშირები აქვს. ანუ დღეს რომ რაღაც არეულობა არის, ხო, ქვეყანაში და მე რომ ქაღალდის არ მჯერა, ხო, მე ანუ რაღაც ქაღალდით ყიდვა რომ მინდა, ხო, და არავინ არ მაძლევს ამ ქაღალდს, ხო, მე რისთვის მინდა, ანუ რო არეულობა არის, პური მინდა, მე საჭმელი მინდა ოჯახში რომ მოვიტანო და მე არ მცალია მიწისთვის, ხო? ხო და სანამ მოხდება სრული არეულობა და ფული ძალას დაკარგავს, მანამდე, ხო, სანამ კიდე ფული დადის და ხალხს ფულის ჯერა მიწა, ანუ კონფლიქტურ სიტუაციაში იაფიხებს, იმიტომ რომ არეულობა ქვეყანაში, ხო, ვიღაცა შეიძლება პანიკაზე ან როგორც აქტივია, გაქვთ აქტივი, იზრდება მიწა ღირს ძვირი, არეულობა დაიწყო, აქტივის ფასი დავარდა, არავის არ სჭირდება, ყველას პური სჭირდება, არ სჭირდება ეს მიწა, ხო? მაგდროს შემოდიან ეს აქტივებზე მონადირეები და ყიდულობენ მიწებს, ხო? მერე გადის წლები და მიწა არსად არ მიდის, ხო? ანუ ეს ქაღალდი ჩვენ ვერდებით, ვყდებით, ჩვენი შვილები იზრდებიან, პრიორიტეტები იცვლებათ, ზოგიერთ უცხოეთში მიდის, ზოგიერთ ისა, ყველაფერი იცვლება და მიწა რჩება. და რა რჩება? ადგილი, სადაც შენ შეგიძლია გააკეთო რაღაც, ანუ შესაძლებლობებით სავსე ადგილი. მიტომეთეს თუ კარგ ადგილას არის ეს მიწა და მაგ მიწაზე შეგიძლია მოსავალი მოიყვანო, სულ რო შენ ყველანაში ინფრასტრუქტურა 10 წელი არ აშენდეს, ხო, შენ ელემენტარული საკუთარ თავს და გვერდზე მყოფი შეგიძლია, ესე იგი ვთქვათ, გადაარჩინო შიმშილისგან. რა თქმა უნდა, მიწა ძალიან მაგარია, რა თქმა უნდა, მიწების ყიდვა ღირს და რა თქმა უნდა, თქვენ თუ დიდი აქტივებს ფლობთ და ეს აქტივები არის დოლარში და თქვენ შესაძლებლობა რომ მოგეცემათ, რომ არეულობის დროს მიწები ყიდოთ იმაზე იაფი, ვიდრე მიწები იყო, ეს ძალიან კარგია. რაღაც მომენტში მიწის ფასი შეიძლება იმაზე უფრო იაფიც დავარდეს, რომ ვიდრე თქვენ იყიდეთ, მაგრამ თქვენ იცოდეთ, რომ მიწას რო ყიდლობთ, ეს არის 20-30 წლის ინვესტიცია. ხო, იმიტომ რომ ნუ არ გაგზელდება ეს ყველაფერი რა, განულდება ეგ სისტემა, მოვა, ჩემ სუბიექტური აზრი, ხა არ ზღაპარებით მოусმინეთ რა. ანუ მოვა გლობალიზაცია, გავერთიანდებით ყველა და იმედია ვისაც რა მაგ დროისთვის ექნება, შერჩება. იმიტომ რომ გლობალიზაციის დროს არავინ არ იცის რა მოხდება და ანუ საერთოდ მიწის პრივატიზაცია. ხო, ანუ რა წეს რიგი მიწის პრივატიზაცია საერთოდ იქნება თუ თქვენ ჟანგბადში გადაიხდით ფულს, ანუ არავინ არ იცის, მარტო ფილმებიდან შეგიძლია უყუროთ. კი, მიწა ძალიან კარგი. აბა კიდე რამე თქვა? აი ხა გავაერთიანებ ორ კითხვას. ერთი კითხვა არის და აქვე მიშო სალამი. ახლა ამ სოფლიო მოვლენების ფონზე როგორი დროა კოინების ყიდვის
და მეორე კითხვა არის თითქმის იგივე, რეზო ჰოლდერებს რას გვირჩევისაც გრძელვადიან პერსპექტივაზე გვაქვს ნაყიდი აქტივები. ჰოლდერების პირველი რაც მთავარი არის ცივი საფულე. ცივი საფულე ან იმ კოინებს თუ რომელს ერთს ჰოლდო და თავისი ბლოკჩეინი აქვს და თავისი საფული აქვს, აყენებთ ვინჩესტერზე, ხსნით ვინჩესტერს კომპიუტერიდან დებთ კარადაში. Იმიტომ რომ არ ვიცი ხა რა დონემდე მივა ტექნოლოგია და კულერის ვიბრაცია გაგია კულერის ვიბრაციის მიხედვით შეუძლიათ თქვენი ლაპარაკი წაიკითხო ანუ კულერი ტრიალებს ხაერში მე ვლაპარაკო ვიბრაციას გამოვთქო კულერის ვიბრაციის მიხედვით ჩემი ლაპარაკი შეუძლია კომპიუტერს ჩაწეროს დეშიფრაცია გაუკეთოს და გაუგზავნოს ვიღაცას Fantastica, fantastica, მაგრამ ტექნოლოგია ამბობენ რომ არსებობს. დაიჯერე, გინდაიჯერე, გინდარე ეგეთ თემა. ხო ჰოლდერებს ცივი საფულეები, პირველ რიგში ცივი საფულეები და რა თქმა უნდა ეს ცივი საფულეები, ესე ყიდულობთ რაღაცა 1 ან 2 ან 3 ცალს, ესე იმახსოვრებთ სიტ ფრაზას, მალავ ტიკი-ტაკი წასგინე. ეგ ცივი საფულეები ჰოლდერებს და კიდევ აქტივების რაელის კრიპტოს, ხო? ხო, აი დაახლოებით ესეთი კითხვა იყო, რომ ახლა მსოფლიო მონეტების ფორზე როგორი ძროა კოინების ყიდვის. კი, მეგობრებო, ზოგადად, ეხლა ყველაფერი ძვირია, მაგრამ ჩვენ ყველაფერი ძვირია შედარებითია, ხო? როცა მთელი მსოფლიო წყნარად იყო და ძვირი აქტივი. აი ძვირი, აი ჩვენ ვართ 2000 ჩვენთან კაი ცხოვრება როდეს იყო? კაი, ცუდი კითხვა, მაგრამ აი რაღაც პერიოდი ხო იყო კაი ცხოვრება. Ну შედარებით არა უცხო. შედარებით. რამე წლები ამიღოთ? 2004 წლიდან 8 წლამდე და ომამდე და ხო რაღაცა ისე. Ну კარგი, და ის პერიოდი, ხა პოლიტიკას რო არ შევეხოთ, ის პერიოდი სანამ კიდე რაღაც არსებობდა, ესენი რომ მოვიდნენ პირველი პერიოდი ნიჩიოი კიდე იყო რა, ომი რო არეულა, რაღაცა ხა პოლიტიკაში არ ჩავერთო. Ну რაღაცა პერიოდი არის 2000 მაგალითად 5-დან 2010 წლამდე ავიღოთ რა. აი მაგ დროს რო ჩვენ ვიმყოფებით და აქვს თავისი ტალღები, ბაზარს ციკლი აქვს, ჩვენ ხვდებით რომ ციკლის დასაწყისში ჩვენ უსაფრთხოდ შევდივართ აქტივში. იმიტომ რომ აქტივი მაგალითად გაიზარდა და მან უნდა გავყიდო და ველოდებით რომ აქტივი ისევ დაბლად ჩავიდეს. აი ამ სოფლიოს არეულობის ფონზე კი ბიტკოინს აქვს თავის ციკლები, მაგრამ მითხარით, რატომ უნდა წავიდეს აქტივი დაბლა, როცა აქტივზე მოთხოვნა იზრდება, იმიტომ რომ ადამიანები, რასაც დასაწყისში მომდოდა, დივერსიფიკაციას იწყებენ. თავისი ფულის გადანაწილებას იწყებენ რა. და ზოგს ისეთი ფული აქვს, რომ იმას არც ოქრო ეყოფა, არც დოლარი ეყოფაო, ყველაფერი უნდა რომ არ იცისო მომავალში რა მოხდება, ხო? ზოგიერთ მიწას ყიდულობს, ოქროს ყიდულობს, დოლარს ყიდულობს, კრიპტოს ყიდულობს, რა ვიცი, ყველაფერს ყიდულობს, ხო? იმიტომ რომ დღეს ეს ქაღალდია რიცხვები, რომელიც ბანკის ანგარიშზეა. ხვალ ეს რიცხვები და ქაღალდი შეიძლება აღარ იარსებოს, მაგრამ რეალური აქტივები, ხო, რომლებიც შემდგომში ფულს მოუტანს, იმას ყიდულობს, ხო? ხო და ამაზე ლაპარაკი მიდის. კი, კრიპტოს ყიდვა კარგია, არეულად ვიმყოფებით, რეალურად კრიპტო, აი ესე ვუყუროთ, მეგობრებო, კიდე ერთხელ არ დაგვავიწყდეს. რეალურად კრიპტო არის გაზრდილი ძალიან. აი, აქედან აქამდე ვართ გაზრდილები. როგორც ესე ვთქვათ, გამოცდილი ტრეიდერები და ნასწავლი და გაგებული მაქვსო, აი ეგეთი თემა არის. არ მოვიდა აქ, აი პროსტო ეს არის ეს ტრეიდინგის თემა, ხო? ან როცა ციკლი აქვს, ან რაღაც ბაზარი არის, ან თემა არის. აი მოვიდა აქტივი აი აქედან. აი all time high. გახეთქა აქტივმა all time high, წავიდა ზევით, ხო? დაანებე. ვერ მოასწარი ყიდვა. აცადე თუ შენ ტრეიდერი არ ხარ და ყოველდღე ვარ დავაჭრობ და ფულს არ იჭერ, შენ თუ ინვესტორი ხარ, დაანებე. დაატკნარდეს, ჩაიფუშოს, მოვა დაამაგრებს თავს, იყიდე ისევ. ხო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ვითარება რთულია მსოფლიოში და რა თქმა უნდა, კრიპტოვალუტაში ამ ბოლო დროს, აი ამ ბოლო ერთი კვირის, ანუ როგორ თქვა, საინტერესო ცვლები არის. ფული შემოდის, გადის, შემოდის, გადის. ანუ გრაფიკებზე ჩანს, რომ აი აქტივი ზევით ქვევით აქტიურად დადის. ხო და ყველა ხო ვლაპარაკობთ, რომ აი 30000 დოლარის სუპორტი არისო და მაგ სუპორტს ვერ გავხეთკავთო და მე ვლაპარაკობდი, რომ ამ სუპორტთან თუ მოვალთ, ну ჩემი სუბიექტური მოსაზრება, ხო? თუ მოვალთ, უნდა გავხეთკოთ და ჩავედეთ დაბლა, იმიტომ რომ აქ რო დავტესტეთ და აქ რო მოვა და მთავარია massa, ანუ ვის უნდა წაართვან ფულები. აი მე და ნიკა ვართ манипуляტორები, ხო? აი ბიტკოინის 70% ჩვენ გაყენულ საფულეებზე ვართ, ხო? არსებობს ბირჟები. აი 5-6 ცალი შეკრული ბირჟები არის, აქ თავისი OTC დისკები, დესკები. ანუ ჩვენ მივდივართ მან მარკეტით კი არ ყიდით და ვეუბნებით, აი
მე და ნიკა ვთქვით რომ მოდი ახლა ბიტკოინი დავპამპოთ რა რაღაც თემა არის გვაწყობს და თან მე და ნიკა რომ ბიტკოინი ვფლობთ ხო ჩვენ ცერეულს აგენტები ვართ კგბ-ს აგენტები ვართ გლობალისტების აგენტები ვართ უცხო პლანეტელები ვართ არავინ არ იცის ვინა ვართ ხო რაღაცა მიზანს ვემსახურებით ხო იმიტომ რომ მე და ნიკა რომ ფული გვინდოდეს ხო ჩვენ რო ეს აქტივი გავყიდოთ ხო просто რომ მარკეტით 1 მილიონი ბიტკოინი გავყიდოთ ეს აქტივი 0 ეღირება რაღაც პერიოდზე ხო რომ მივეყოლოთ კიდე ანუ გავანადგურებთ ამას იმდენი გვაქვს ანუ ჩვენ უფრო დიდ ბიზნესებს ვემსახურებით აქედან გამომდინარე რაც ჩვენ ინტერესებში იქნება ჩვენ ისე მოვიქცევით ხო და ჩვენ ინტერესებში რაღაცა იდეის ლაბირება ანუ გაწევა წინ და სანამ მაგ იდეაზე ჩვენ მე და ნიკა ვმუშაობთ ჩვენ გვაქვს შლუზები, ანუ ადგილი, საიდან შეგვიძლია გავუშვათ ბიტკოინის ბირჟები არიან, რომელიც გვეხმარებიან. ხო და ნუ გადავწყვიტეთ, რომ ნიკა გიყურებ და გეუბნები, რომ იცი რა, ესეთი სიტუაცია მსოფლიოშიო და მოდი ახლა ბიტკოინის ციკლი შევატრი, არ ეს რა, აღარ მიუშვათ, როგორც იყო, ერთ-ერთი ვარიანტია და მოდი ახლა აქედან გავუშვათ 100,000-ზე რა. მოგეთ თან ვნახოთ რაღაცა ინტერესებს მემსახურება. ანუ ჩვენ არავინ არ იცით, რას ვის ემსახურება ეს დიდი ესე იგი საფულეები, რა ინტერესებს, ხო? ხო და ანუ ე მაგაზე დამოკიდებული, არავინ არ იცის საწავო აქტივი, ეგ ხო, ანუ გამოიცანი მელოდია, მაგრამ ციკლი გვაქვს, ციკლი დაიწყო, წვერვალებს მიაღწია, წვერვალებზე იყო და ვისაც დღეს გაჯერებდათ, რომ აი ბიტკოინი უნდა იყოს მაგალითად ერთი თვის წინ გაჯერებდი ბიტკოინი უნდა იყოს 100,000 ხო მე ზოგი 200 ბოდიში რეზა ზოგი დაჟე თან ჩვენთანაც გააქცელეს რომ ზოგი ერთი ანალიტიკოსებიო წლის ბოლომდე 200,000 კი არა 250,000 ელოდებიან და ხო ხტები ანუ როგორ მიდის დამუშავება ხალხი ხო და ანუ ეს დამუშავება რისთვის მიდის რომ თქვენ დატოვოთ აქ ფული ანუ და რა კატეგორიაზე მიდის ლაპარაკი? ვის, ანუ ეს ცოტა ანუ შეთქმულების თეორიას გავს, მაგრამ რეალურად ეგრე, ანუ ვიღაცა ადამიანი, ვინც ეკვიო თემაში, ვინც ხარჯავს დროს და იცის როგორ დადეს აქტივი, ვინც ამას დიდ დროს ახარჯავს და სამსახურად იქცევს, ის ადამიანი მუშაობს და ამ მუშაობაში შოულობს ფულს. ადამიანები, რომელიც ინვესტირებას აკეთებენ კრიპტო თემაში, ხო, ის ადამიანები ვიღაცის გავლენის ქვეშ აკეთებენ ინვესტირებას. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი, რომელიც ლაპარაკობს კრიპტოვალუტაში ინვესტირებაზე და რომ გავლენიანი უცხოერი ბლოგერი იქნება თუ ვინც იქნება, მაგას როცა რაღაც ანუ დონეზე რო არის პუბლიკა და აუდიტორია, მაგასთან მოდიან და ამბობენ, რომ აი შენ ფული, აი შენ ფულის, რა ქვია, თუ გინდა კოინები, შესაძლებლობა, შენ კარგად იცხოვრე, გააქცელე ეს თემატიკა, მაგრამ რასაც გეტყვით, ის გააკეთე, ხო? და რაღაც პატიოსანი ნორმალური მოაზროვნე ბლოგერი, რომელიც რაღაც ამით ფულს შოულობდა და რაღაც აკეთებდა, ზუსტად ეჯახება, აი მე და ნიკასგან გაგზავნილ მესამე მეოთხე პირზე, რომელიც ზეგავლენას ახდენს ვიღაცა ბლოგერზე და ეუბნება, რომ ყველას ელაპარაკეთ, რომ 200,000 იქნება ბიტკოინი და 60-ზე უნდა იყიდოთ. ანუ და რა გამოდის რომ ჩვენ პატარა ხალხი პატარა ისეთი ჭუჭუტანიდან უყურებ და გონია რომ აუ მე ჩავდე 1000 დოლარი და 30-დან 60-დან 30-ზე ჩავიდე და 500 დამრჩა ხო და ვერ ხვდები და გლობალურად არის ადამიანები, რომელიც იშოვეს დიდი კაპიტალი, ზოგიერთი საბჭოთა კავშირის დანგრევის დროს იშოვა კაპიტალმა, ზოგიერთმა ჯანსაღი ბიზნესი ააწყო ამერიკაში, ზოგიერთმა ყველა ადამიანი, ვისაც აქვს რესურსი იმაზე მეტი, ვიდრე საკმარისია და ვისაც ეს რესურსი უკვე როგორ ვთქვა, მიმართულებას და იმას ახსნის, რომ შენ გაქვს ბევრი და რომ ბევრი გაქვს სხვას შეუძლია წაგართვას, თავი უნდა დაიცვა. ეს ადამიანი რას აკეთებს, ხო? პირველ რიგში როცა ცოტა გაქვს და ანუ ბევრი გაქვს, მაგრამ ძალიან ბევრი არ გაქვს, იარაღს ყიდულობ, რომ დაიცვა, დაცვას ქირაობ. მე რომ ადიხარ უფრო ჰაი ლეველზე და ძალიან ბევრი გაქვს, ხო? მე ცდილობ რომ ძალაუფლებაში მიხვიდე, რომ ძალაუფლებიდან არ წაგართვან, ხდებით? და ეს ყველა ადამიანი საშიშია. თავრობისთვის არის საშიშო, ძალიან კონსპირაციული თეორიაში არის. და იმისთვის, რომ ვიღაცები ვიღაცისთვის საშიში არ იყოს, ხანდახან უნდა გაპარსო. ჩვენ ტერმინი რო არის ზაზუნა გაპარსეს, ვიყიდა ძვირად, გაყიდა იაფათო. იმათაც პარსავენ და მაგისთვის მშვენიერი ინფრასტრუქტურა, ინტერნეტი არსებობს, ბლოგერები არსებობს და ანუ ჩვენ რო ყველა შესაძლო ვარიანტი განვიხილოთ და ფანტაზიებშიც რო წავიდეთ და რაღაცა ეგეთ გადავიდეთ, მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ კარგი აქტივის ყიდვა, რომელსაც მოაქვს ფული, მაგრამ როდის? მაშინ როცა ღირს იაფი. კითხვა: ბიტკოინი ღირს იაფი? არა. მაგრამ
კონკრეტულად ამ მდგომარეობისთვის რაც მსოფლიოში არის და რასაც გვეუბნებიან რომ შეიძლება დამცავი აქტივი გახდეს შეიძლება რომ გახდეს დამცავი აქტივი და შეიძლება რომ რაღაც ღირებულება მოემატოს როცა ქვეყნების შორის ესე იგი ურთიერთგაცვლა swift სისტემა მაგალითად გაუთიშოვენ ვიღაცას რაღაც ანუ შეიძლება აქტივი გვაჯერებენ რომ შეიძლება გახდეს მაგრამ მეგობრებო დაიჯერეთ არც ერთი სახელმწიფო არასდროს ცხოვრებაში არ გამოიყენებს სხვის მოფიქრებულ კრიპტოვალუტას რომ საკუთარი ქვეყნის ღირებულ აქტივები ამ სისტემით მართოს. ყველა სერიოზულ სახელმწიფოს, ხა სალვადორს და იმას არ ვეხები. აი, დიდ ესე ვიტყვი სახელმწიფოს, აქვს თავისი ინფრასტრუქტურა, აქვს თავისი პროგრამისტები, აქვს თავისი ტვინები, შეუძლიათ შექმნან თავისი ცენტრალური ვალუტა, კრიპტო, მაგალითად კრიპტო დოლარი, კრიპტო რუბლი, შეუძლიათ ამ კრიპტო რუბლზე უკვე მიდის ლაპარაკი, რომ ის უკვე არსებობს. Is mine's arsebobs, ai gătit temare, da? Moclet, unda gjerodes, kargis, unda vikot mzat sudistvis, da realurat arunda daukargot adekvaturoba. Dghes dgheobit sakartveloshi, tkven tu gakt puli, kriptoshi investirebas tu apirebt, itsodet ro tkveni mteli maragi pulis, kho, in rasac gakt, anu vigatsas aks gadadebuli, kho, tkven kriptoshi arunda tsaigot qvelaperi, ai maksimumi rats maragi gakt 20-dan 30%-amde diversifikatsiis sakhit, anu geubnebit. Pirveli რაც შეგიძლიათ რომ გააკეთოთ დოლარი შეიძინოთ, მეორე რაც შეგიძლიათ მუთაკაში შეინახოთ ოქრო და მესამე რაც შეგიძლიათ ფული წაიღოთ კრიპტოში, რომ რაღაცა მოხდეს და პროსტა ინფრასტრუქტურა რომ დაეცეს ამ ქვეყანაში, აი ესე იგი დეცენტრალიზებულ სერვის სერვერებზე, სადღაც მალაზიაში და ბანგლადეში ფიქსირდებოდეს, რომ თქვენ რაღაცა ბირჟის ანგარიშზე გაქვთ დოლარი და რა თქმა უნდა იმ დოლარით რაღაცა მოგვაწევთ. თუ იმ ბირჟაზე არაფერს არ მოგვაწევთ, რა თქმა უნდა გაყინოს, უნდა იყიდოს საფულე, გადაიტანოთ საფრენში და აი აქ უკვე ვეღარავინ ვეღარ წაართმევს თქვენ ფულს. ანუ ის რო იქნება გაყენო საფრენში და თქვენ სით ფრაზა რო გექნებათ, ხო თქვენ ყველანაირად ხართ დაზღვეული. მეგობრებო, კრიპტოში შესაძლებლობები არის ძალიან ბევრი. ადამიანები, ახალგაზრდები განსაკუთრებით ეძებენ შესაძლებლობებს, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ყველგანა ვართ, ანუ ბევრი გვიჭირს. და ყველა ვიღაცა, ვისაც როგორი შესაძლებლობა აქვს, ცდილობს რაღაც და კრიპტოში მოდიან იმისთვის ორი კატეგორია. პირველი, რომ გავგიეთ, რომ X ბევრი შეგიძლია დაიწეროს და მოდი ვსინჯო ვიყიდი და აბა. Და ეს კატეგორია მე კრიპტოდან მიდის, როცა კარგავს ფულს და მეორე კატეგორია, რომელიც ახალგაზრდა, მოაზროვნე, ხედავს რა ტენდენცია არის, მსოფლიო საითკენ მიემართება, უყურებს რა პროექტები არსებობს და ცდილობს, რომ თან ისწავლოს, თან ინვესტირების სახით ფული შეიტანოს სხვადასხვა პროექტებში და რისის ჯერა, ისევ და ისევ იმაზე ლაპარაკი, ვიღაცას ქაღალდის ჯერა და ის არის დღეს ლარია და ყველას გუჯერა, ვიღაცას ჯერა მომავალში, რომ რაღაცა პროექტმა მოიტანს ფულს, ანუ იმ გალას თემა არის, მაგალითს გავაკეთებ, რომ ბევრჯერ მაგაზე მაქვს ნალაპარაკი, რომ ვიყავე პროექტი, ხოტბიძე, ეგეთი ბირჟა არის, მესამე ხარისხოვანი ბირჟა, ან მეოთხე ხარისხოვანი საერთოდ და ვიპოვე პროექტი, ნუ მეთქი რაღაცა ღირს თუ არა ინვესტირება, დავიწყე ქექვა. ვიპოვე საიტი, საიტზე დევს სია თამაშების, რომელიც დაილისტება. უკვე რაღაცა თამაში დევს. ეხლა მე უნდა ჩავდო ინვესტირება პროექტში, რომელიც საკმაოდ ისე რაქ იაფიღირდა მაშინ, რომ რომელსაც უკვე პროდუქტი აქვს, ძალიან მაგარი ვიზუალი აქვს, ძალიან მაგარი გარეგნობა, საიტის აწყობა და უკვე აქვს თამაში. Ну ეს თამაში ჩავდო, დავრეგისტრირდე და ვთამაშობდი და მოკლედ ეს ისტორია ერთი ჩემი ცოლი დაბრუნდა სახლში და რაღაცას მელაპარაკებდა და არ პასუხობდა. ისე მოუდა რეზო, რა გჭირსო? პირველად თუ ხედავ, რომ შენო რაღაცა თამაში თამაშობ, რომ გელაპარაკებ და არ პასუხობო რა და მე მაგ დროს მივხვდი, რომ ჩავეთრიე მაგრამ ამ თამაში და გავიდა 6 საათი, რომ ვიჯექი ამ თამაში და ну პროექტი, რომელიც არსებობდა, რომელიც ჩემზე იმოქმედა, რომელშიც დავინახე პერსპექტივა და რომელიც ვთვი, რომ ადამიანი, რომელიც გეიმერი არა ვარ, რომელიც სტრატეგიულ თამაშებს არასდროს არ ვთამაშობდი, ჩემი მაქსიმუმი იყო გონკები. ის ადამიანი ვარ და მე სტრატეგიულ თამაშში თამაში დავიწყე და 6 საათი ესე შემატრია და ჩავდე ფული, ვიშოვე პროფიტი. ზუსტად ესეა. თქვენ ახალგაზრდები რო ხართ და რო ცდილობთ რომ რაღაცა იპოვოთ პროექტები, რომელიც თქვენთვის ახლოს არის, ხო? თქვენ თუ IT სფეროში ხართ განვითარებული, თქვენ თუ მასმედიის სფეროში ხართ განვითარებული, თქვენ თუ რაღაც ტექნოლოგიურ სფეროში ინტერესი გაქვთ, თუ ფიზიკაში ან მათემატიკაში რაღაც ისე უკეთესები ხართ, ხო? იმის მიხედვით შედიხართ, რას თქვენთვის ახლოს არის. იმ თემის მიხედვით პოულობთ პროექტებს და რა თქმა უნდა ეს თემა თქვენთვის რო ახლოს არის, უფრო ბევრს გამოიძიებთ, უფრო
შეიძლება ჭეშმარიტებამდე მივიდე და იმ პროექტში ინვესტირება განახორციელოთ და ეს არის შესაძლებლობა დღესდღეობით. Панჯარა ღია გვაქვს, ინტერნეტს არავინ არ გვიკეტავს, გონებას კი ბატონო ტელევიზორიდან, მთელი ისტორიულად ტელევიზორიდან გონების დაჩლუნგება. თქვენ თუ ტელევიზორს უყურებთ და დღეში, რა ვიცი, 3 საათზე მეც ატარებთ ტელევიზორთან, მე მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა, მაგრამ თქვენი აზროვნების უნარიანობა ყოველ წლიდან წლამდე იკარგება. Იმიტომ რომ თქვენ უნდა ყოველთვის იფიქროთ იმაზე, რა შესაძლებლობით 2 წელიწადში და 3 წელიწადში თქვენ ცხოვრების ხარისხს გაუმჯობესებთ. Ki, vigața mea trebuie să rezolv ras la paracop, ra, schoare, bishare, schis, gamu, gamu, jobe, se baza, șeiz, leba, la paracop, sakart, filoșu, virheda, ura, ara, uluba, ara, periare. E, sari, criticul e azrovneba. Rogot, ce mi-e govorit, hoda, e, se, e, e, so, șaitani, gala paracop, so, ra, nu, eșimaki, gala paracop, so, anu, criticul e azrovneba. Kargia, roca, concretul, tragat speroși. Ragața, ცდილობთ რომ წუნი ამოიღოთ იმისთვის რომ იდეალური გახდეს. Მაგრამ ზოგადად ცხოვრების ეულად კრიტიკული აზროვნებით არა მარტო თქვენ მომავალი, არამედ თქვენ ფსიქოლოგიური მდგომარეობა. Ხო დამეთ ახმე ნიკა რომ ფსიქოლოგიური მდგომარეობა ურთულდება ადამიანს რომელიც კრიტიკულად აზროვნებს ყველაფერზე. Ანუ ყველაფერი რომ ცუდად ეჩვენება, რომ ყველაფერი ცუდადა. Ანუ მე რეალურად რაღაცა სხვას კარგავს რეალობასა და ილუზიას შორის. Სხვა რაღაცა ბალანსი უნდა ვიპოვოთ ყოველ შემთხვევაში მანდ რომ რაღაცა არ დავიწყოთ ესე აქტიურად ყველაფერში რაღაც იძებნა და ანც არც არი ჰარალოზე ვიყოთ და სიტყვაზე მხოლოდ მოწოდებული ინფორმაცია არ მოიყოთ ეგ ბუნებრივი. ხო და აქედან მეგობრებო, სულ ყოველთვის იყავით მზად ცუდესთვის, მაგრამ იფიქრეთ კარგზე, რომ აი ცუდესთვის მოემზადეთ, აი ესე უსაფრთხოების ბალიში მოემზადეთ დოლარები, ოქროები, რაღაცა, რა ვიცი, კარტოფილი, ტუშონკა, რაღაცები, მაგრამ იფიქრეთ იმაზე, რომ რაც უსაფრთხოების გაქვთ, მომავალში რა შეგიძლიათ გააკეთოთ იმისთვის, რომ რაღაცაში მიაღწიოთ და ფული და შესაძლებლობა არის. ეხლა ჩვენ თუ პატარა ქვეყანა ვართ, მაგრამ გვაქვს გასასვლელი და ეს გასასვლელი არის ინტერნეტი და დღესდღეობით ინტერნეტით ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. Ძლია ზოგიერთ ქვეყანას აგერ უბლოკავენ უკვე გასასვლელებს ინტერნეტიდან და აკონტროლებენ და ხვდებით ხო? ხო და გამოიყენეთ შესაძლებლობა, გაერკვიეთ კრიპტო თემაში, აგერ ავტოს და ნიკას კურსები აქვს და ყვებიან რა როგორ უნდა, ანუ ეს აუცილებელი, განათლება არის აუცილებელი. Გაქვთ შესაძლებლობა, განათლებაში ჩადეთ ფული, ისწავლეთ და როცა უკვე გეცოდინებათ რასთან გაქვთ საქმე, მერე ნელ-ნელა დაიწყეთ ინვესტირება. აი ესე ფული ამოიღოთ პაჩკით და მე მივდივარ ბიტკოინი მომეცით ერთი ცალი. Ხურდა დაიტოვე, ესე არა, ეგრე არ შეიძლება. ინვესტირებას რომ მორჩებით და სიტყვაზე ჩემსა და ასე ვთქვათ, ავტოს კურს დაეუფლებით, მერე უკვე თუ გინდათ სიტყვაზე რომ უფრო ღრმად იცოდეთ ახლა რეზო, რასაც თავის ჯგუფში ყვება, რეალურად რეზოს ეს აქვს ასწავლ. Ასევე როგორც აგრძელებს ჯგუფში, ისევე შეუძლია ასწავლოს და ამისთვის ჩვენ სპეციალურად გვაქვს ეს სამი კურსი, რომ სიტყვაზე არის ხალხი, რომელსაც უბრალოდ ვაჭრობის სწავლა უნდა, მაგრამ არის ხალხი, ვისაც ეს პროფესიად უნდა მიხვდი და ვისაც ეს მოსწონს და საშუალებას, ასე ვთქვათ, ხედავს უფრო დიდს, ხო? ეხლა საბოლოო ჯამში ბიტკოინზე ვნახოთ რა არის და უკვე ნელ-ნელა ჩვენს დავდოთ, ასე ვთქვათ. მოკლედ, მეგობრებო, დაიც ეხლა ამ ყველაფერს წავში ხარ გეწყინება, როცა ხარ. დაშალ, დაშალ, ეგ რომელი ბირჟია? კუკოინია. მითუმეტეს. კარგი, მეგობრებო, ისევ ის თემა იყო, რომ აგერ ყველა ამას ელოდება. Amas, ვერ გახეთქავსო, თუ გახეთქავს, ძალიან ცოტაზე გახეთქავს, მე დაბრუნდება და აი ესე რომ გაჯერებენ, ეს თემა არის რა. აი რით უფრო ბევრი ვიღაცა ცდილობს რომ დამარწმუნოს რაღაცში, იმით უფრო მეშინია იმისი და ანუ ხვდები რომ მანდ რომ მეუბნებიან რომ კარგად იქნება ყველაფერი, მანდ იქნება ყველაფერი ცუდად არის და მოგიწევთ სანამ ჩვენ აქამდე ჩავეწიეთ, ჯერ კიდე იმედი გვაქვს რომ აქედან ზევი წამოვალთ. Ну, მე ყოველ შემთხვევაში მაქვს იმედი. Ეს სიტუაცია უკვე ფლეცე მსგავსება. Ხო, უკვე იმღეს გავსება ფლეთ და რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამ ფლეთიდან გასვლა, რომელიმე მხარეს უნდა მოხდეს, საკმაოდ ძლიერი გასვლა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ 1 იანვარი, თებერვალი, ეხა მარტია, ხო? ანუ 2 თვე. Ну, ალბათ გასვლა უნდა მოხდეს. ეხლა რა ზრ ლაპარაკობთ წინა გადაცემაში, მეგობრებო, ვარდნა ხო ლაპარაკობდით, მინუს 40% აქ სკვიზამდე ავიღოთ, მაგითო აქედან აქამდე ავიღოთ 29% გაზრდა. მერე შემდეგი ავიღოთ აქედან ვარდნა 36% დაახლოებით, აქედან გაზრდა
28%. Დაახლოებით. Опа. Моклет, ай ак, залеби ребалансиრება მოხდა მეგობრებო, პროცენტობრივად რაც დავარდა, ისევე გაიზარდა. Შემდეგი ამის მერე აქედან მოვდივართ, დავარდა 25% სკვიზამდე, გაიზარდა 32%. Ай, флетია, ხო? მაგრამ პროცენტობრივად ვუყუროთ. ნელ-ნელა იმარჯვებენ. Има, ნელ-ნელა, მეგობრებო, ნელ-ნელა, თქვენ მოხდებით და პლუსები რა აქვს ამას, რო? ამას ქვია პადჟიმი. Ai, kvevidan ro aqvebian, megobrebo, kho? Da ra raze chans, kho? Imis miuhedavat ro ai es santlebze shegvizlia gavavtselot, ai eseti, kho, trenduli. Arsebobs amis kvesh situatsia jerjerobit, sadats bitcoini qveloze aktualurat saqideli ari, ai es ukve 2 tsertili gvaqs diapazoni, sadats ai es monekveti, sadats akskvizi iqo, akskvizi, vigatsa qidulobs, megobrebo da qidulobs is adamiani rom ar vitsi adamin kera, anu vigatsa gvichveneps amas ro qidvebi xteba. Ai am zonăși, ta agdaiceres, agdaiceres. Akedan, ho, akedan. Țina am de goba, arsebopski, magram am țina am de gobis, forsire barhteb, anu, zala, zalis gamuhene barhteb, modis, reacție ucam zbrundebit, modis, reacție, anu, aravin, zevidan, aese, gakidvis bloki, ari megobrebo, aiakari, aravin, zevidan, mag gakidvis bloks, dubla, agarceu, smtebit. Anu, movida pasi, brundebit. Ho, anu, ai realurat, realurat, ai ak, ara vinci n-au de gobas argvicaus, da hteba ak amulireba, ak amulireba aktivis, am tertiuși, am tertiuși, mivdivart, da, ce-un ce guzdero, ai amis magalidze, gavaketot, ai eseti bloki, ai eseti bloki, romelc, ai amas ehat, itos, mo, miunish notro, ai cedet. Rov davi maxsorot ro ai ese kargit da ra moxta anu megobrebo ekhla uqurot ese es tsavshalo gaviget ro flet ekhla uqurot ai es qidvelis bloki ak ro iqo kho shemdegshi rotsa pasi mivida gamqidvelze gamqidvelma ro daushva kho მყიდვების მყიდველის ბლოკი შეიცვალა, აიწია დაბლა. Ესე იგი, პადჟიმი, ანუ იგივე ქვევიდან, ქვევიდან უფრო და უფრო აქტუალური ფასი მყიდველისთვის ხდება, აი ეს მონაკვეთი. Შემდეგში, აი ხა სადაც ვართ, ანუ ეს მოძრაობა სად დასრულდება, არ ვიცი, თუ ზედა ბლოკი შეიცვლება, ჩვენ ამას გავიგებთ, როდის იცი? Ანუ ჩემი სუბიექტური მოსაზრება, მაშინ როცა ფასი მოტრიალდება და აი აქედან უკვე წამოვა. Ჯერჯერობით აი აქედან წამოსული ფასი, ხო? Ანუ არაფერი არ შეცვლა, იგივე ზონაში ვარ დაბრუნებულები. Ეხლა მივდივარ დაბლა. ხო და ანუ ჩვენ ვიცით რომ ჯერჯერობით უძრავია გამყიდველი, მყიდველი მოძრავია, ქვევიდან აიწია ზევით და ეხლა ვართ ზუსტად ამ არხში. Ეხლა ამ არხში მეგობრებო, თუ დავიჭირეთ თავი და აი აქედან წავედით, კიდე ერთ ასვლაზე წავალთ და ყველაზე საშიში იქნება თუ გადაიწია ბლოკი. Აი ეს, აი ეს, თუ გადავიწია. ესე იგი ჩვენ დავიპრესებით და როგორც პინპონგის ძალიან კარგი მაგალითი ეს ყოცვამო, წარმოიგე პინპონგის ბურთი. Ორი წინამძღოლზე ვიკვევი და გვერდზე ვიდასა რომ მაგრატ რაკეტი ჩაარტყავს და ბურთი რო ესე რო გააკეთებს. სადღაც ხო გაისვრის. ხო და ეს გასროლა იქნება ძალიან იმპულსური და ძალიან აი მაგას უნდა ველოდოთ რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს გასროლა დაბლა თუ მოხდა, ანუ თუ მოხდა ესეთი ვარიანტი რომ მოსას ვარდოთ და აი აქ წავედით და ბლოკი დაბლა განა, ჩვენ აქედან მთელი ძალი წამოვალთ აი აქ. Და მთელი ძალი წამოსვლა რას ნიშნავს მეგობრებო? ეს არის 200 არის, ეს არის 22 23000 დოლარი და 30000 23 24000. ეს არის აქ დაახლოებით. აი ჩვენ აი აქ არის 18000 დოლარზე. ეს თუ მოხდა მეგობრებო და 18000 დოლარზე წავედით, ხო? Ну, მერე მე შემიძლია ვთქვა, რომ ალტკოინებში ვინ ზის 40-ია. აგათვის რა ხო 40 მოკვდა და ეხლა 40 უნდა აღნიშნოთ და აქედან გამომდინარე ყველა ძალიან ყურადღებით ვიყოთ, ეს არის ძალიან სარისკო ზონა, მაგრამ სადაც ბევრი რისკია, იქ ბევრი პროფიტია. თქვენგანი შეიძლება ძალიან ბევრი ხდება, აი ვინც ჩემთან ჯგუფში არის, ხო? ი ჩვენ გავიკატავეთ დაბლა ესე, რომ წამოვიდეთ ალღები, არ ვიყიდეთ, არ ვიყიდეთ, არ ვიყიდეთ, არ ვიყიდეთ, აი აქ ვიყიდეთ. Ro davinexe ro agar midis gavqidet altcoinebi da viqidet ai am territoriaze viqidet am territoriaze da qvelas utkhari metki sana mis altcoini romelis iqidet imaze iapat ar ikneba rats ekhla ari agar iqidot megobrebo da mere tsamovida es fleti da am fletshi sva altcoinebi miagtsies tavis dzirs ki batono altcoinebi minus 60 70% arian ekhla
და აქედან კიდე შეუძლიათ რომ გააკეთოთ მინუს 80%, მაგრამ როცა რაღაცა მინუს 60 და 70% არის, ხო, შესაძლებლობა იმისი რომ გაიზარდოს და წამოვიდეს ზევით და დაწეროს სულ რომ უკან თავის რიცხვებზე არ დაბრუნდეს, მაგრამ 50-100% რომ დაწეროს ძალიან დიდი. ხო და ეხლა გვაქვს კიდე ერთი თუ არა? კი, კი. კარგით. მოგა მაგალითად ეხლა აი ავიღოთ, ну BMW ძლიერი აქტივია, რომელი აქტივი ავიღოთ, რომელიც აი სენდი, აი მეგობრებო, ეს დაზეპირებული მაქვს, რომ სენდი არის ყიდვის ზონა, იწყება ორი დარვიდან და ეხლა ხედავ რომ ყიდვის ზონაში შედის. ხო და უყურეთ, აი მეგობრებო, თქვენ რო სენდბოქსი ვიღაცის მიერ ბლოგერით ნათქვამი გაქვთ ნაყიდი $6-ზე. არ მაქვს 7-ზე, ან აი $6-ზე. თქვენ აქედან აქამდე დაკარგეთ -50%. აი -54%. 55, ხო? სად იქნება +55%? მე და ნიკა რო ვიყიდოთ ეხლა სენდბოქსი, ეხლა გაგიკვირდებათ, გაგიჟდებით როგორ მუშაობს პროცენტობრივი სხვაობა. დავიწყე, უყურეთ. 4.5 არის ის. უყურეთ, ოპა. ჩვენ +55% დავწერთ, როცა სენდბოქსი $4.30-ზე მოვა. ეხლა სახაზავი აიღეთ და ივარჯიშეთ. აი ვсё, და ამას დავამთავროთ. ივარჯიშეთ. ყველა შესაძლებლობა არის აი აქ. Просто დათვალეთ. რამდენი დაკარგეთ და ეხლა რო იყიდოთ რამდენი რაოდენობით უნდა იყიდოთ რომ თქვენი პროცენტი უკან დაიბრუნოთ. ანუ თქვენ ეხლა 70% უნდა დაიმატოთ იმ პოზიციაზე რაც აქ გაქვთ ნაკიდი, რომ პროსტა ნოლში გახვიდეთ. ხდებით? და აქედან გამომდინარე ისწავლეთ მეგობრებო, ისწავლეთ. აი ესე ფული არ ჩააგდოთ რა. ნუ აქცევთ კრიპტო ბაზარს კაზინოთი. ისწავლეთ და გამოიყენეთ შესაძლებლობები. და ამაზე მე всё დავამთავრებ. ნამდვილად დიდი შესაძლებლობებია და პრინციპში ახლა საინტერესოც იყო როგორ იქცევა ბაზარი. ბაზარს მაინც თავისი ლოგიკა აქვს, მსოფლიოში რაღაცები ხდება, მაგრამ ბაზარს მაინც კრიპტო ბაზარს თავისი ლოგიკა გააჩნია ბიტკოინთან მიმართებაშიც და ზოგადად შეიძლება ვიღაცაებმა ამ კრიზისს, ასე ვთქვათ, შეუწყონ კრიზისის ინფორმაციის გავრცელებას ხელი და ბიტკოინში გადმოიტანონ და ვითომ ჩარტზე აჩვენონ, მაგრამ მაინც უნდა დავიმახსოვროთ, რომ არსებობენ სიტყვაზე ბაზრის წარმართველები, რომლებსაც მარკეტ მეიკერებს უეძახით და მანდრა ხდება სიტყვაზე, როგორი სიტუაცია ახანდახან რთული არის ამის განსაზღვრა. ჩვენ მოკლედ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ რაღაცა ლაკონურად და მადლობა რეზოს ამისთვის, რომ აგვეხსნა რა ხდება ზოგადად კრიპტოში და კრიპტოს გარეთ, რომელიც თავის მხრივ მაინც მოქმედებს სტოკის ბაზარი. არავინ არ თქواس, რომ სიტყვაზე რაღაცა იქ სტოკზე რაღაცა ხდება და ყველა კრიპტოში გატბობა, არა. ჩვენ ერთ დედამიწაზე ვცხოვრობთ და ასე ვთქვათ, ეს ფული ერთი სახით მეორე სახისკენ გაედინება, მაგრამ გააჩნია პარალელურად, ასე ვთქვათ, რა მოძრაობები არის მსოფლიოში, ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. აქვე შეგახსენებთ მოკლედ, რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი არის კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო. კრიპტალს ასევე აქვს აქცია და ჩვენ ეს დავაანონსეთ, რომელიც სიტუაციაზე კონკრეტული მისამართი, ასე ვთქვათ, უკრაინის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილ მისამართზე, თუ კრიპტალიდან გადარიცხავთ თანხას, ზევიდან კრიპტალი $30, ასე ვთქვათ, ამატებს და ამ ფონდისთვის, ასე ვთქვათ, $30 გამოყოფს და ასევე შემცირებულია და თუ არ ვწდები და როგორც ვიცი, განულებულია, ასე ვთქვათ, ბიტკოინზე ის საკომისიო და თვითონ იღებენ ამ საკომისიოსაც თავის თავზე და მოკლედ მისაც სურთ, ასე ვთქვათ, უკრაინას დაეხმაროთ და უკრაინის მიერ ოფიციალურად გავრცელებული, ასე ვთქვათ, კრიპტო მისამართებია მანდვითითებული კრიპტალის მეშვეობით თუ გადარიცხავთ, მოკლედ კრიპტალი თავის მხრივ, ასე ვთქვათ, დაამატებს თანხას. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით დროებით.